მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, წლის ბორბალი, ასეთი სახელწოდების არის ეს ტარო. Ასეთ თემაზე, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს და დანარჩენ კვირის დღეებს. ნათქვამია, როგორი იქნება, როგორიც იქნება კვირის პირველი დღე, ისეთი იქნება დანარჩენი დღეებიცო. Ეს შეიძლება არ შეესაბამებოდეს სიმართლეს, მაგრამ მეორე მხრივ მე მგონი სიმართლე უნდა იყოს, იმიტომ რომ როგორი განწყობითაც დავიწყებთ ჩვენ კვირის პირველ დღეს, ნაბიჯები, ჩვენი განწყობა, ჩვენი შემართება, რაღაცებს გეგმავთ, ხო, მთელი კვირის განმავლობაში, შეიძლება ეს იყოს ურთიერთობის დალაგება, შეიძლება იყოს ვიღაცასთან დიალოგს აპირებთ, ვიღაცასთან საქმეების გარჩევას აპირებთ და უკვე რაღაც გარკვეული განწყობა არის შექმნილი. Modit nahot შევეკითხოთ, აი ეს განწყობა. Როგორი განწყობაც გაქვთ თქვენ შექმნილი ამ კვირის პირველ დღეს, ორშაბათ დღეს. Როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს განწყობას? Როგორ ხედავს? Ნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ეს თემა, ეს საკითხები, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი აი ამ ინფორმაციაში, რა ინფორმაციაც გაჟღერდება. Და თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ანუ თქვენი განწყობა. Კაცებთან მიმართებაში, თუ ეხლა მამაკაცები მიყურებთ თქვენ. Მამაკაცებო, თქვენ რაღაც ემოციები ხართ. შეყვარებულ მამაკაცს ხედავ აქ, თასების მეფეა. ეს არის ძალიან შეყვარებული, სიყვარულით მთვრალი. Შეიძლება ითქვას, სიყვარულით მთვრალი მამაკაცი. Აი ასეთი განწყობით ხართ თქვენ აი ამ ორშაბათ დღეს. დაბავ ნახოთ ქალებთან მიმართებაში. Ქალებთან მიმართებაში როგორია ეს დღე? ნახოთ ქალებთან მიმართებაში როგორია ეს დღე? ორშაბათი დღე. ქალებთან მიმართებაში აქ ჩანს ქალბატონებო, თქვენ ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპი იწყება, ახალი პერიოდი იწყება. შეიძლება ითქვას, ეს არის გასხივოსნების, ჭკუაზე მოსვლის, რაღაცების მიხვედრის, რაღაცებს მიხვდებით, რასაც ამდენღანს ვერ ხვდებოდით. Და ეს არის უკვე ძალიან კარგი. აი ეს გადასვლა, ეს სულიერი ტრანსფორმაცია თქვენთვის არც ისეთი უმტკივნეულო არ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენთვის, თქვენი მომავალი ნაბიჯებისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის ძალიან სასარგებლო იქნება თქვენთვის. აი შეიძლება ითქვას, სულის მკურნალი პროცესები მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში და გარკვეულწილად დღევანდელ დღესაც შეიმჩნევა აი ეს პროცესი. Ძალიან საინტერესოა. Ვნახოთ ახლა მთლიანად კვირას როგორ ხედავთ. Როგორ ხედავს ტარო მთლიანობაში კვირას? Ნახოთ მთელ კვირას მამაკაცებთან მიმართებაში. Როგორც ხედავთ, ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის იშლება, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. აქ ამოვიდა ტუზის კვერთხები. Რა საინტერესოა? Ეს არის სურვილის ასრულება, მამაკაცებო, თქვენი სურვილის ასრულება აქ, რაღაცა მიმდინარე კვირას. Ეხლა ასე დაკონკრეტებულად არ ჩანს ამ არკანზე. Მოდით აბა შევეკითხოთ. Მოდით შევეკითხოთ, დავაკონკრეტოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს სურვილის ასრულება. ფორტუნა, ბედი ამოვიდა, ბედი, აგრეთვე წარმატება, კარიერა, რაც ადრე იყო ძალიან სტაგნაციური, ეხლა თითქოს ამოძრავდება, ამუშავდება ეს ყველაფერი. თქვენი სურვილი, რასაც უკავშირდება, აი ის სურვილი თითქოს გააქტიურდება, იცით? Და ეს შეიმჩნევა უკვე აი ამ კვირაში, ეს ტენდენციები. აი თითქოს დაიძრება რაღაცა საქმე, რაც ამდენხანს ისეთი იყო, უმოძრავო. აქ ამოვიდა, ნახეთ რა ჩანს ახლა, თასების დედოფალი. თასების დედოფალი, ეს ვინაიდან მამაკაცებზე ვსაუბრობთ, ხო? ამიტომ მამაკაცებო, თქვენ ცხოვრებაში არის აი ესეთი ქალბატონი. Ცოტა ემოციურად დატვირთული, ცოტა მოწყენილი,
სიყვარულს, სიყვარულს მოწურებული, რომ მას შეირდება გვერდით პარტნიორი, შეყვარებული და უნდა რომ ამ სიყვარულში იყოს, ამ გრძნობაში იყოს. Აი რაღაც ესე. Და ეხლა ამ ეტაპზე ეს ქალბატონი არის მარტო და ელოდება თავის ბედს. Აი ესეთი ქალბატონია. Emoțiuri, emoțiuri da sensitivuri, romantiuri ganțcopit. Ai scălbat. Modit n-a hot atfeșeve gitot mama ca se bot kventvis, rogor ganvitar de ba sagitri, tkveni si varulisa, ai tu daușat aiam cauze harce vară bulic n-a hot. N-a hot. N-a hot, rogor ganvitar de ba am kvira și tkveni sakme. Acă არის რვიანის მონეტები ამოვიდა, ეს რვიანის მონეტ ნახეთ, შეხედეთ. Ეს ონლაინ გაშლა, იმიტომ მიყვარს მე, უბრალოდ ეს საჯარო გაშლები, რომ თან გაჩვენებთ არკანებს და თქვენთან ერთად მჟელობ. Როგორც რებუსი, ისე იკითხება არკანები. Ნახეთ როგორი სიტუაცია, რვიანის მონეტები, ეს საერთოდ იშიფრება როგორც აქტივობა. Ანუ ნახეთ ახლა, შევკრათ ახლა ეს ინფორმაცია. Იმისათვის რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ საწადელს, ანუ სურვილის ასრულება ისედაც ჩანს აქ, აქტივობა ჩანს, ფორტუნა ამოვიდა ბორბალი ნახეთ, ბედის ბორბალი და უკავშირდება აი ამ ქალბატონს, ამ ქალბატონს და ეს კი თქვენ. Ანუ ნახეთ რა ხდება, საჭიროა რაღაცა აქტივობა, პოზიტიური, იმიტომ რომ ამ ადამიანს ისეთი გაღიმებული სახე აქ არ არის დაძაბული. Რაზეც აკეთებს? Სიამოვნებით აკეთებს. Ხო გესმით? Აგრეთვე ინტუიციას კარნახობს. ინტუიციას კარნახობს, რომ მისი აქტივობა მოუტანს კარგს. კარგ საქმეს მოუტანს. Და თქვენი აქტივობა, მამაკაცებო, ესე იგი ნახეთ რა არის, რაც ამდენ ხანს გეგონათ, რომ ვერაფერს ვერ იზავდით, თითქოს ეხლა გეძლევათ რაღაც მეტი სტიმული, მეტი ხალისი. Da, ai ehla, ai am perioadă, am imdinari kviras, uprogamu givat, ai es, rabacat, sagit, hi. Alu, savara, udot, ai am kaltan, da, gavši, rebit. Asero, pozitivurat, pozitivurat, kulturulat, nabidžebis, gadat, kman, nu ragac, iset palasaze, gage, quant, natel palasaze, rom, daidzureba, nahet, ai pedis borbalic, twins, twins, თქვენი ინტერესებით დატრიალდება, ანუ წაღმა და ტუზის კვერთხების სურვილის ასრულებაც ჩანს. Ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ეხლა კი ქალბატონებისთვის ნახოთ. ქალბატონებისთვის როგორ ხედავთ მიმდინარე კვირას? ქალბატონებისთვის მიმდინარე კვირა ნახოთ აბა. Calbatona, acțiuns, aha, monete bis de dupali amovita, agrogoricali amovita, ițit, ait kven, sakmiani, sakmiani, da, sakme bolitan, amovitros, uprug arieristi, tum cargamovris, haurom, picrobdet, pirat, sakit, hepsetat, magam tkven, uprug hart, aimumartuli, ehla, ametapse, finansepse, orientirebulim, drug, zalingir debat, finanse, da, inahet, gachunept, ai. Ფინანსები, თქვენი ფიქრი რაღაცა გეგმას ადგენთ, რომ უფრო მეტად განავითაროთ თქვენი ფინანსური სფერო. Გესმით ხომ? Ანუ ეს ქალი არის ძალიან მოწესრიგებული. Ძალიან მოწესრიგებული, იქ ფიქრობს ოჯახზედაც, იქ ფიქრობს ახლობლებზე, იქ ფიქრობს ამ პლუს თავის საქმიანობაზე, კარიერაზე, მოკლედ, აი კომპიუტერი, ქალი კომპიუტერი რა, აი ბევრამეზე რო ფიქრობს და ძალიან ისეთი რეჟიმი აქვს. Აბა ვნახოთ ახლა აქ ჩანს შვიდიანის ხმლები სხვადასხვა ამ ქალის გვერდით. Ამ ქალის ზურგს უკან ხდება რაღაცა ძალიან ისეთი ჩახლართული რაღაცეები. Ქალბატონო, თქვენ ზურგს უკან ნახეთ, არ ვიცი მე ეს მეუღლეა, თქვენი შეყვარებულია თუ ვინ არის, თქვენ რომ გონიათ რომ ერთი წამით უფრო არ შემიშალოს. Ხა, გასაგებია.
მესამე პიროვნება ჩართული აი ამ ურთიერთობაში, თუმცა დიდად არც გაინტერესებთ მინდა გითხრათ. იქნება, იქნება, არ იქნება და არ იქნება. აი ნამდვილად არ აქცევთ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ თქვენთვის პრიორიტეტი არის მატერიალური კეთილდღეობა. მოკლედ, თქვენ ზურგს უკან ხდება ასეთი რაღაცა. სამკუთხედი წარმოიშვა, ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. მესამე პიროვნება. Mesame pirovneba romelic uqurebs tkvens urtiertobas tkvens partnertan ertat, magram ai amas shekhedert eti am partners ugori qureba amisken, kho? Anu misi quradgeba mimartuli amisken da ara ai aketken. Savaraudot megoni tkven khart es. Tkven khart es romelic endobit ai am pirovnebas. Khvdebit khom rasats vambob, gasagebat vambob, kho? Ai nakhet, ai eseti ragatsa. Anu ეს არგანი, ეს შინაარსი შეიძლება ასე გავიგოთ, ან კიდევ მეორე მნიშვნელობაც აქვს. Შეიძლება ისეთ სიტუაციაში იმყოფებოდეთ, რომ რაღაცნაირად აი ენერგიებს გართმევდეთ, აი საფიქრალი. Ესეც შეიძლება. Შეიძლება ეს იყოს ფინანსური მდგომარეობა, შეიძლება ეს იყოს კარიერა, თქვენი საქმიანობა, ეს მეორე ვარიანტი. Მოკლედ, შვიდიანის ხმლები ყველა ვარიანტში არის ენერგიების გარღვევა. Energiebi midis tkvengan kalbatonebo da amitom akontrolet tkven situatsia ra situatsiashi imqopebit vis gverdits imqopebit vin arian is adamianebi im adamianebs garemotsva rogor arian tkvens mimart ganqobili es adamianebi agretve situatsia ra situatsiashi imqopebit da saidan saidan xteba ai es gakachva es energiebis gakachva ro tkvengan miaqs აი ეს ენერგიები. ახლა როგორ უნდა მიხვდეთ ეს ენერგიების წაღება? რაზედაც გეფიქრებათ. აქედან უნდა მიხვდეთ. რაზედაც ძირითადად გეფიქრებათ, აი იქით მიდის თქვენი ენერგია. მიხვდითო? ახლა დანარჩენი თქვენიც უკვე საით მიდის თქვენი ენერგია. რაზე გეფიქრებათ? მთელი დღის განმავლობაში რაზე ფიქრობთ? აი ესე ძალიან მწველად, ასე ვთქვათ, რაზე ფიქრობთ? Сайт მიდის თქვენი ენერგიები. Საუბარი მაქვს ქალბატონებისთვის. Მიმდინარე კვირას და ვნახოთ აბა ქალბატონებო თქვენი თქვენი წარმატება, ისე ამოვარდა ეს კარტი და რატო არ უნდა გაჩვენოთ. Ხო, აქ თქვენი ფიქრები ჩანს. Ხო, აქ ცოტა მე მგონი მართლა არის რაღაცა პირად საკითხებში. Თქვენთან რაღაც ესეთი გულისწყვეტა, მაგრამ ხო გეუბნებით თქვენთვის მაინც პრიორიტეტი, ყველა ვარიანტში პრიორიტეტი არის კარიერა და ფინანსური კეთილდღეობა. Აბა ვნახოთ ზოგადად მიმდინარე კვირის იღბლიანობა თქვენთან დაკავშირებით ქალბატონებო. იქნება სუსხი, იქნება მესამე პიროვნებიდან, ნუ რაღაც ძალიან ისეთი ინფორმაცია მოვა, რომელიც ცოტა დაგაფიქრებთ. ეს არის გონი ის მესამე პიროვნება, ეს არის ხმლების დედოფალი, აი ეს მესამე ქალბატონი, რომელიც ზღან გამოვიდა სამკუთხედში. მაგრამ ნახეთ, მაგრამ თქვენ მხარ ეს არის სამყარო. ვერავინ ვერაფერს ვერ დაგიშავებთ, ვერავინ თმის ღერს ვერ შეგიხრიან, იმიტომ რომ სამყაროა თქვენთან ძალიან ახლოს და ის აკვირდება ყველა სიტუაციას, რომელ სიტუაციაშიც არ უნდა აღმოჩნდეთ. თქვენ ხართ სამყაროს ფარველობის ქვეშ, განსაკუთრებული ფარველობის ქვეშ. Შეიძლება ითქვას, რომ აი ყურადღების დონეზე ხართ აყვანილი, აი ესე სამყაროს მიერ. აი კონტროლზე, კონტროლზე ხართ აყვანილი. ასე რომ არაფრის არ შეგეშინდეთ, დაიკიდეთ ყველაფერი და აკეთეთ ის საქმე, რაც გიტაცებთ, რაც გინდათ, რაც აუცილებელი, აი ახლა თქვენთვის დღევანდელ აი დღესდღეობით რაც არის აუცილებელი და აკეთებთ კიდევაც ამას. ყველაფერი დაალაგდება თავის ადგილზე, გამსვლელი გავა თქვენი ცხოვრებიდან, დამრჩენი დარჩება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთი პასუხია. ქალბატონებო, აი ეს თქვენთვის. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, არაჩვეულებრივად ლამაზი არგანი ამოგივიდათ. კვირის პროგნოზი. Იქნება რა თქმა უნდა გულისყვეტაც, მთელი კვირის განმავლობაში იქნება ფიქრიანობაც, იქნება შეიძლება ინფორმაციაც გაიგოთ ღალატზე, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის და კიდევ გეუბნებით, გაიცხრილება თქვენ ცხოვრებაში, გაიცხრილებიან ადამიანები, დამრჩენი დარჩება, გამსვლელი გადის. Ცირო სანერვიულო არაფერი არ გაქვთ.
მშვიდობა ქონოდეთ, ქალბატონებო და ბატონებო, ორივესთვის გაიშალა, მოკლედ გითხარით, მოკლე ინფორმაციები მთელი კვირის განმავლობაში, როგორ იქნებით თქვენი წარმატება და წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Მოკლედ, შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Კიდევ შეიძლებოდა რაღაცების თქმა, მაგრამ ეხლა მეწყება ქოლი 5 წუთში, უკვე დავაგვიანე კიდევაც, რისთვისაც ბოდიში კონკრეტულ პიროვნებასთან. Და მოკლედ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანობის, ბედნიერების და წარმატების მომდანი ყოფილიყოს მიმდინარე კვირა თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე.